მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო. ეთერშია დღის შეჯამება, გარკვეული პაუზის შემდგომ ჩვენ კვლავ გვხვდებით ერთმანეთს და ჩემთვის არის ძალიან დიდი პატივი თქვენთან ყოველი შეხვედრა, იმიტომ რომ ძალიან დიდ პატივს გცემთ, მიყვარხართ ქართველი კაცი ყოველთვის ცხოვრობს იმედით და იმედია რომ აი ეს 2026 წელი რომელიც დაიწყო ჩვენთვის არც თუ ისე სახარბიელოთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი არასასიამოვნო ფაქტები ვიხილეთ, მაინც იმედი გვაქვს რომ ყოველთვის იქნება ის რისთვისაც ვიბრძვით და ჩვენ ესე ბრძოლობთ. გარკვეული ცვლილებები იქნება ჩვენი გადაცემის მიმართულებით, ყოველთვის ენა რო გიყივის რაღაცა კარგისკენ გიყივის, ხა ტელევიზია ვთქვი და ჩვენ გქონდა ჩვენი ტელევიზია, ტელეკომპანია სეზონი, საიდანაც მაუწყებლობდით და ვფიქრობ, რომ ეს ტელევიზია ეროვნულ და პატრიოტულ საქმეებს შეეწირა. ამაზე მოგვიანებით ვისაუბრებთ. ცვლილებებს რაც შეეხება, ჩვენ უკვე სოციალური ქსელების საშუალებით ვიმაუწყებლებთ, ვინაიდან აღარ გვეძლევა საშუალება ვიმაუწყებლოთ ტელეკომპანია TV4-ის მეშვეობით, იმიტომ რომ ჩვენ მეგობრებო, ეხა არ მინდა ვიღაცები უხერხულში ჩავაყენო, მაგრამ არა გვაქვს იმის საშუალება, რომ ეთერისთვის, საეთერო დროის შესყიდვისთვის თანხები ვიხადოთ, ჩვენ ამის საშუალება არ გაგვაჩნია. ასევე ჩვენ სამწუხაროდ არ გაგვაჩნია მხარდაჭერა. მე არაერთ ტელეკომპანიასთან მქონდა საუბარი და მსურდა რომ მათი მეშვეობით ეხილა ტელევიზიის საშუალებით ქართულ მაყურებელს ჩვენი გადაცემა, მაგრამ ყველას ეშინია ქართულ-რუსულ ურთიერთობების იმ დოზით გაშუქება, რა დოზითაც ჩვენ ვაშუქებთ. ეხა ვერავინ ვერ იტყვის იმას, რომ ჩვენი გადაცემა არის ურეიტინგო, პირიქით მე ვფიქრობ, რომ ყველაზე რეიტინგული თუ არა, ერთ-ერთი რეიტინგული გადაცემაა და ამის ნათელი დასტურია სოციალურ ქსელებში ის მხარდაჭერა, რომელიც ჩვენ გვაქვს აი რაოდენობრივად და ერთი რამე მინდა გითხრათ, რომ საქართველოში პატრიოტობა ხშირ შემთხვევებში იწყება და მთავრდება ქართულ სუფრაზე. რეალური პატრიოტიზმი მე დიდი ხანი აღარ მინახია. თუ შენ გინდა რომ ქართულ-რუსული ურთიერთობები ისეთ კონდიციაში იყოს, როგორც ჭირდება, რომ ტერიტორიულთრიანობა აღდგეს, ეკონომიკური კეთილდღეობა აღდგეს, როცა ამ მიმართულებით შენ არაფერს არ აკეთებ, შენ არ ხარ პატრიოტი, ხარ ფარისეველი. ჩვენ ამ ფლანგზე ქართულ-რუსულ ურთიერთობების აი ამ მიმართულებით ყავს არაერთი ბიზნესმენი, რომლებიც თავს ბიზნესმენებად ასაღებენ და რა ვიცი, რო კითხო ეს ხალხი ბიზნესმენები არის. და თუ ქართულ-რუსულ ურთიერთობებზე ხარ მომართული, კაცო, ერთადერთი ტელევიზია, ერთადერთი გადაცემა შემორჩა, ეს არის დღის შეჯამება და იმას თუ არ ეხმარები, შენ როგორ უნდა გქონდეს პრეტენზია ქართულ-რუსულ ურთიერთობებთან დაკავშირებით. ეხლა არ ვიცი, იცით, მე რახან ჩვენი გადაცემის ფორმატი უფრო სხვა არის, ვიდრე Facebook ლაივები. მე მინდა რომ ერთ საყურადღებო თემას შევეხო. მე მოსკოვში როდესაც ჩამოვედი, კარგად იცით, მოსკოვიდან მაუწყებლობთ, არ მქონდა იმის ილუზია, რომ აქ ეხა წითელ ხალიჩას დაგვიფენდა ვინმე და რაღაცა ოქროს კოშკებს აგვიშენებდა, მაგრამ ნამდვილად არ ველოდი, რომ ჩვენზე იერიშები წამოვიდოდა ქართველობიდან, საქართველოდან და გეტყვით რაშია საქმე, მეგობრებო, ხა მე გადაცემას სხვა მაყურებელი ყავს და Facebook Live სხვა მაყურებელი ყავს, ამიტომ მინდა რომ ინფორმირებული იყოთ ამის შესახებ. ჩვენ ძალიან მძიმე პირობებში ვართ, კარგად იცით რომ ყველანაირი მხარდაჭერა წარწმეული გვაქვს, ფინანსური,
ადამიანური ძალიან რთულია ასეთ პირობებში მუშაობა, მაგრამ ერთი რამე უნდა გითხრათ, არტყმებს ნამდვილად არ ველოდით. ჩამოვედი თუ არა, ესე იგი დავიწყეთ აქედან TV4 საშუალებით მაუწყებლობა და რაღაც პაუზის შემდგომ გამობრძანდა ბატონი ფიფია მამუკა და თქვა რომ მე საქმიან ურთიერთობებს არ გამაჩნია ჟავანაძესთან, ნიკოლოზ ჟავანაძესთან. ისე რომ არც არავის დაუსვია კითხვა და არც არავის უკითხავს მისთვის ვისთან გაქან, რასთან გაქვს ურთიერთობა. თან ეს რუსულად გააკეთა ეს განცხადება. ანუ რუსებს უთხრა რომ აი მე ამ კაცს არ მაგათ ურთიერთობა და ესე იგი ხა თუ კაცთან ურთიერთობა გქონდა და აღარ გაქვს, ესე იგი ამ კაცთან რაღაცა მოხდა. მე მირეკავდა უამრავი ადამიანი და მეკითხებოდა რაში არის საქმე. მე ვეუბნებოდი კაცო, მე რას მეკითხებით, მე ხო არ გამიკეთებია ეს განცხადება. თუ ამბობ, კაცმა ისიც უნდა თქვა საერთოდ რატო როგორ. ამის შემდგომ მოხდა ის რომ თბილისიდან ერთ-ერთმა ეთნიკურად სომეხმა ქალბატონმა მირანდა ოგანეზოვამ გააკეთა ცილისწამებლური რაღაც სიუჟეტი, ამოიღოთ აჭრა, მიჭრა, მოჭრა ჩემი განცხადებები და ისეთი სიუჟეტი გააკეთა, თითქოს მე აქიდან მოსკოვიდან რუსებს ვაგინებ და ვლანძღავ. ესე იგი წარმოგიდგენიათ, მე მთელი ცხოვრება 15 წელი თითქმის რუსულ-ქართულ ურთიერთობებზე ვლაპარაკობ და მოსკოვში ჩამოვედი და მოსკოვის რუსების ლანძღვა დავიწყე. ესე იგი არ ვიცი, ეს განცხადება ფიფიასთან დაახლოებულია ეს ოგანეზოვა, იმიტომ რომ ძალიან ხშირად არეკლამებს მოყვა ამ ოგანეზოვას მხრიდან, მე კიდე რაღაც ფაქტები მოყვა ამ ყველაფერს აი ამ ვაი ქართველების მხრიდან და ესე იგი არ ვიცი, მივიღეთ აქ ის სურათი, რომ შტურმი, ესე იგი ხალხი უყურებს და აი მართლა არ ვიცი, გაკვირვებულია, რა ხდება, რატო ურტყამენ ქართველები. მე არავისთვის არ დამირტყია მეგობრებო, ეხა აი რო თქვა რომ ქართველებს ჭამენო, მე მჭამენ. ფორმულირება აპოზიციისა არის ესეთი რომ მე მჭამენ, იმიტომ რომ მე იგივე ამ ფიფიაზე არსად არ მithქვია ცუდი, რომ ეხა აი ეს რო თქვა, უპასუხე. კაის მეტი ამ კაცზე არ მithქვია და პირიქით აქ რო ჩემ ეთერში ძალიან ბევრჯერ ხშირად ის გამოდიოდა სწორედ და ტრიბუნა დათმობილი ქონდა. მე არ ვიცი რა საქმიან ურთიერთობებზე მელაპარაკება ეს ბატონი, იმიტომ რომ მე საქმიანი მასეთი ურთიერთობა მილიონ ადამიანთან მაქვს, რომ რესპონდენტები არიან და რაღაცა ერთობლივად ჩვენ ხანდახან მოქმედებთ სხვადასხვა მიმართულებით. ამ ურთიერთობებს თუ გულისხმობს, ეს ურთიერთობები იყო ჩვენ შორის და არავითარი სხვა. ჩვენ ვიყავით ტელეკომპანია სეზონში, იქიდან ვაკეთებდით გადაცემებს და აი ესეთი დარტყმების ქვეშ აღმოჩნდით მოსკოვში, აი აქ, როდესაც ფიქრობდით, რომ აქ გვექნებოდა საშუალება იმისა, რომ ნორმალურად გვეფუნქციონირა, ესე იგი ქართველები, ვიღაც, ქართველი არ არის ეს ოგანეზოვა, მაგრამ საქართველოს მოქალაქე ხოა, ითხოვს ნიკოლოზ ჟავანაძე, აი თქვენზე ცუციძახის რაღაცა პრობლემა შეუქმენითო რა. ძალიან გავს ეს ყველაფერი იმას, რომ ეს რაღაცა დაკვეთას უფროს გავს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ჩემი მხრიდან რაღაც გარკვეული კრიტიკული განცხადებები რო იქნა გაკეთებული ხელისუფლების მიმართ, მე ამას უკავშირებ, ვიღაცებმა დაკვეთა მისცეს აქ ადამიანებს და დაიწყეს ჩემზე იერიშების მიტანა. ეხლა რო კითხო ალბათ ამ მამუკა ფიფიას ნიკოლოზ ჟავანაძის მიმართ ის არ იბრძვის და არაფერი პრეტენზია არ აქვს, შეიძლება ესეც თქვას, მაგრამ შედალოცვილო, აბა ეს რა განცხადება არის? ან კიდე სხვა ფაქტები არის, ხა მე არ მინდა რომ ეს მტერი გავახარო და აქ ყველა კარტი გავხსნა, იმიტომ რომ ეგრო იყოს კიდე პრობლემა, სხვა პრობლემებს გვიქვნიან კიდე და ამიტომაც ჩვენ აი ესეთ რეალობაში მყოფებს ძალიან გვიჭირს უკვე აქიდან ქართულ-რუსულ ურთიერთობებზე საუბარი. და ის თუ ეს რეალობა რო არის შექმნილი, ეს არის სწორედ აი ესეთი ხალხის ბრალი. იმის მაგივრად არ ვიცი ხა თუ კაცი ქართულ-რუსულ ურთიერთობებზე გული შეგტკივა. ერთადერთი კაცი ვარ, რომელიც ამ მიმართულებით მუშაობ ტელევიზიის საშუალებით, იმიტომ რომ სხვა ტელეარხები, სხვა გადაცემები აღარ არის, ხო? პირიქით მე ჩემნაირ კაცს თუ არ დაეხმარები, ხელს მაინც შეუშვია რა, მაგრამ არა. ქართველი ხო ქართველმა უნდა დაჯიჯგნოს და მტერი გაახაროს. აი ეს არის რეალობა მეგობრებო. არ ვიცი ბიზნესმენები თუ ყავს ჩვენ ამ ფლანგზე, მე მათ ურჩევდი რომ აი ჩვენ არ გვეხმარებიან, თვითონ გააკეთონ ტელევიზიები, გადაცემები ქართულ-რუსულ ურთიერთობებზე. ჩვენ ამ ეტაპზე ის შეგვიძლია მხოლოდ და მხოლოდ სოციალური ქსელების საშუალებით, Facebook-ი, YouTube-ი, კონტაქტე, YouTube-ის საშუალებით და კიდე სხვა პლატფორმების საშუალებით მოგაწოდოთ ჩვენი ეს
გადაცემები. იცით, თავზემო ძალა არ არის მეგობრებო, ხა იცით რა არის, არანაირი მხარდაჭერა პლუს დარტყმები, ცეცხლი გახსნილი გვაქვს და გვებძვიან ვითომ ქართულ-რუსულ ურთიერთობებში მომუშავე ხალხი. და ამას დაწვრილებით მე დადგება მომენტი და გეტყვი თქვენ, არაფერი არ დაიმალება. მე ეხლა ყველაფერს ვერ გეტყვით, რა ხელისშემშლელი მიზეზები არსებობს ჩვენთვის. მაგრამ მხოლოდ აი ამ რეალობაში ვარ. გვიწევს მხოლოდ ხელისშეშლაზე, ხელისშემშლელ პროცესებზე საუბარი. და ეს არის გასაკვირი, იმიტომ რომ მე აქ ველოდი უფრო სხვას, იმიტომ რომ კარგად მოგეხსენებათ, საქართველოში ყველაფერი ქართულ-რუსული განადგურდა, არც არაფერი არ არის, თქვენც ხედავთ, ვინ ქართულ-რუსულ ურთიერთობებზე არავინ არ ლაპარაკობს, პირიქით ხელისუფლებამ შეცვალა გარკვეული რიტორიკა. აი, არ ვიცი, უკრაინას ვითომ ადრე სხვა პოზიციას ავლენდნენ უკრაინის მიმართ, ევროვიზიაზე ხმა არ მოგცაო, იქ რაღაცა უმადურიო, ზელენსკიზე ილანძღებოდნენ, დღეს გენერატორებს უგზავნიან უკრაინას. 1.500.000 ლარის ღირებულების სხვადასხვა ტიპის გენერატორებს უკრაინისთვის გადასაცემად საქართველოს ენერგეტიკის განვითარების ფონდი შეისყიდეს. ზელენსკი მათ შეცვალა დამოკიდებულება, მადლობებს ვიხდის უკრაინის ხელისუფლება, ეთყობა რაღაც სხვა უკავშირებიც არსებობს უკვე, აბა მადლობებს აქამდე არ იხდიდნენ. აგერ გადაწყვეტილებამ იქნა მიღებული, ახალაც აგზავნიან საქართველოში. უკრაინული მედიის ინფორმაციით, ბროდოვიჩი 1996 წლიდან მუშაობს უკრაინის საგარეო საქმეთა სამინისტროში, ის იყო უკრაინის კონსული სტამბოლში, ასევე გენერალური კონსული კრაკოვში, ხოლო 2015-22 წლებში უკრაინის სრულუფლებიანი ელჩი სლოვენიაში. როგორც ვიდექით უკრაინელი ხალხის გვერდში, ისე ვაპირებთ, რომ ვიდგეთ უკრაინელების გვერდში და ამაზე მეტყველებს ის უპრეცედენტო მასშტაბის ჰუმანიტარული დახმარება, რაც ჩვენი ზომის ქვეყანასაა გაწეული. პლუს ამას სხვადასხვა საერთაშორისო კონფერენციებში საქართველო ითხოვს რუსეთის დასჯას. ოთარი ქვეყნის დასაცავად უკრაინელი ხალხის ბრძოლა გულგრილს ვერ დაგტოვებს. ის ტრაგიკული რეალობა, რომელსაც დღეს ევროპის შუაგულში ვხედავთ, მეტ ძალისხმევას მოითხოვს რეგიონში მშვიდობის აღსადგენად. საერთაშორისო ნორმების უხეში დარღვევა არ უნდა დარჩეს უპასუხოდ. დღეს ჩვენ აქ შევიკრიბეთ იმისთვის, რომ საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან კიდევ ერთი ნაბიჯი გადაიდგას საჭირო სამართლებრივი მექანიზმების შესაქმნელად. უკრაინას უნდა ჰქონდეს შესაბამისი ინსტრუმენტები, რათა მიიღოს კომპენსაცია იმ ზიანისთვის, რომელიც ქვეყანასა და ხალხს მიადგა ამ უსამართლო ომის შედეგად. საქართველო როგორც ზარალის რეესტრის დამფუძნებელი წევრი მიესალმება საერთაშორისო საჩივრების კომისიის შექმნას. საქართველო სოლიდარულია უკრაინელი ხალხის და მტკიცედ უჭერს მხარს უკრაინის სუვერენიტეტს, ტერიტორიულ მთლიანობას და მის სამართლებრივ უფლებებს. და როცა შენ ასეთი პოზიციები გაქვს, რა თქმა უნდა, ქართულ-რუსულ ურთიერთობებზე ლაპარაკიც ედმეტია რომ იყოს. სწორედ ამიტომ განადგურდა ჩვენი ტელეკომპანია, სწორედ ამიტომ ვარ მე იძულებით რუსეთში. ეხლა მე არავის ძალით, რა თქმა უნდა, თოფი არავის არ დაუდია და ესე ფიზიკურად არავის არ უთქვია რომ წადი აქიდანო, მაგრამ შეუძლებელი იყო საქართველოში უკვე მოღვაწეობაც და იძულებული გავხდეს როგორც მრავალმილიონიანი ქართველთა დიდი ლაშქარი, მეც შევერთებოდი ამ ყველაფერს. ქართულ ოცნებას აქვს ერთი უცნაური თვისება, რომ მოყვარეც მტრად იქციოს. ვარლამს ჰქონდა საოცარი უნარი, ერი მოყვარეთ ექცია, ხოლო მოყვარე მტრად. ვარლამ ალავიძის არ იყოს და იმ მონანიებასი არ იყოს, თქვენც მეგობრებო ხედავთ ამას, რომ ეს ხალხი ძირითადად იმ ხალხის განადგურებით არის დაკავებული, ვინც კი დიდი წვლილი შეიტანა მათ ხელისუფლებაში მოყვანაში. ჩვენ შევიტანეთ დიდი წვლილი ამ ყველაფერში და გვებძვიან ჩვენ. და ეს რომ ეხლა ნაციონალების მიმართ არის ესეთ დამოკიდებული, რომ ბევრი არის პასუხისმგებაში მიცემული, მე ამას უფრო რას დავაბრალებ, იცი? ესენი უმტკიცებენ დასავლეთს, რომ ჩვენ ნაციონალებზე უფრო მეტი ნაციონალები ვიქნებითო. აი ეს ხალხი რასაც გიკეთებდა, ჩვენ უფრო მეც გაგიკეთებთო. აი ეს უფრო ამას უფრო ვხედავ მე და ის აბდაუბდა განცხადებები, ჯერ ტრამპის მხარდამჭერები იყვნენ, ეხლა ტრამპს აგინებენ. ომის დამთავრებაზე ლაპარაკობდნენ და ეხლა ვხედავთ, რომ ომი უკრაინაში არც თუ ისე უახლოეს შერეულ პერსპექტივაში შეიძლება დასრულდეს. უკრაინას აკრიტიკებდნენ და დღეს უკრაინას გენერატორებს უგზავნიან.
და რუსეთთან ურთიერთობების დათმობაზე გველაპარაკებოდნენ და გვეუბნებოდნენ რომ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისთვის ნაბიჯებს გადამდგამთ და დღეს რუსეთის დასჯის სანქციებს უერთდებიან და ეხლა რუსეთის დასჯას თუ ითხოვ როგორ უნდა დაამყარო რუსეთთან რაიმე კავშირები და ამიტომაც არის ლავროვი ამბობს რომ ეს ხელისუფლება აგზელებს სააკაშვილის რიტორიკას და ჩვენ მათთან ფაქტობრივად აღარაფერი აღარ გვესაქმებაო და აგერ გოსდუმის დეპუტატებმაც გააკეთეს განცხადებები არაერთმა რომ შეიძლება ის გარკვეული სიკეთეები რომელიც აქვს საქართველოს უვიზო მიმოსვლას და ფრენებთან დაკავშირებით ესეც ყველაფერი საპნის ბუშტივით გასკდეს და ამით რა თქმა უნდა დაზარალდება სამწუხაროდ საქართველო ჩვენ ამ ქართულ-რუსული ურთიერთობებიდან არც ღვინო გაგვიყიდია რუსეთში არც ციტრუსი არც ფული გვიშოვია და არც რაიმე ისეთ დიდი სიკეთე არ მიგვიღია. მე 15 წელია ქართულ-რუსულ ურთიერთობებზე ვლაპარაკობ და ამ ყველაფრიდან თქვენი სიყვარული მოვიპოვე მხოლოდ და მხოლოდ თორე რეალურად დარტყმებისა, თავდასხმებისა და რა ვიცი მე მატერიალური კარგვეული პრობლემების გარდა არავინ არაფერს არ მიქმნის პირადად მე. მზად ვიყავი ვიცოდი ესე იყო, მაგრამ არ ველოდი თავდასხმებს, არ ველოდი აი ესეთ გარკვეულ იერის იმ ხალხისგან ვითომ რომლებიც ქართულ-რუსულ ურთიერთობებზე ლაპარაკობენ. და ხელისუფლებისგანაც ქრის ეს ქარი როგორც ვატყობ, იმიტომ რომ ჩვენ რაღაც კრიტიკულ განცხადებებს რო ვაკეთებთ ხელისუფლებას ეს არ მოსწონთ და უნდათ რომ ჩვენ ჩაგვახშონ. და რატო უნდა ჩაგვახშონ კიდე ამასაც მოგვიანებით გეტყვით. მე ვარ თქვენი ერთგული, აი ახლა მე ვთქვი რომ ხარდაჭერა არა გვაქვს ჩვენ აი ბიზნესმენებისგან ვინც ფულს შოულობს ქართულ-რუსულ ურთიერთობებისგან თორე უბრალო ადამიანების მხრიდან ყოველდღიურად გზნობ აქაც დიდ აი სითბოს სიყვარულს ეს მაძლიერებს და სწორედ ეს მაძლევს მე საფუძველს იმისთვის რომ თქვენთვის ვიმუშაო და თქვენთვის დავიწყო და მე ახლა ერთ რამეს გეტყვით ხალხო მე რამოსატანი ვარ იმ ხალხთან რომლებმაც მართლა საკუთარ ქვეყანას უდიდესი რამ გაუკეთეს უდიდესი სახელი დატოვეს და ჩვენმა მაშინდელმა ეგრეთ წოდებულმა ვაი ქართველებმა ეს ხალხი საშიმშილოდ გაწირეს საუბარია გალაქტიონ ტაბიძეზე, ვაჟა-ფშაველაზე, აკაკი წერეთელზე და უამრავ ადამიანზე ბოლოს აგერ გოდერძი ჩოხელი აი სწორედ ამ შიმშილისა და გაჭირვების გამო იყო რომ მოკვდა ხო და მე აი ჩემთვის იყო გასაკვირი გამოდიოდა ხალხი ლაპარაკობდა გოდერძი ჩოხელი ჩემი მეგობარიო შედავლოცი რომ გოდერძი ჩოხელი თუ შენი მეგობარი იყო რაღაცა დახმარებოდი გვერდში დადგომოდი ეს კაცი სწორედ ამ გაჭირვებამ რო შეიწირა და ეხლა მე თქვენ გონია ეხლა არ ვიცი ეს ყველაფერი რომ ესეთი ჩვენ თვისებები გვაქვს სადაც 100 ქართველია იქ 10 ქართველი ხდება სადაც 100 აზერბაიჯანელია და 100 სომეხია პირიქით 1000 და 10000 ხდება გვერდში უდგანან ესენი ერთმანეთს და მარტო რუსეთში კი არა ყველგან ესე არის რომ ყველამ დაგვრცინის ჩვენ რომ აი ქართველები ერთმანეთს ჭამენ ჯიჯგნიან და რა გახდა ბოლო-ბოლო რომ აი ესეთი შეკავშირება არ მოხდეს რა ესეთი აი სიძულვილი და სიღვარძლი და ბოღმა თხევა მიდის ყველა მიმართულებით და ეს არის ძალიან სამწუხარო, ძალიან საგანგაშო და მე ერთ რამეს გეტყოდით რომ ამიტომაც გვაქვს აი ამდენი პრობლემები. ამდენი პრობლემები ამიტომაც არის ჩვენ ქვეყანაში რომ ჩვენ ვერ მოვნახეთ საერთო ენა ერთმანეთთან და მარტო სხვას ნუ დავაბრალებთ. რაც შეეხება აი ჩვენ ტელეკომპანიის და პირადად ჩემს მიმართ დაწყებულ აი იერიშებს. მე ვფიქრობ სეზონი სწორედ იმიტომ განადგურდა და ჩვენც იმიტომ ესეთი იერიშები მიიტანეს, რომ ერთ-ერთი გარდა იმისა, რომ ჩვენ ქართულ-რუსულ ურთიერთობებზე ვლაპარაკობთ, ძალიან დიდ დროს უთმობდით დავით გარეჯის თემას. თქვენ იცით რომ მედია თავისუფალი არ არის აზერბაიჯანში და ესე იგი კალიბრია ესეთი საინფორმაციო სააგენტო მედია საშუალება 10 წუთიანი სიუჟეტი მომიძღვნეს მე და ესე იგი თურმე დავით გარეჯისთვის რო ვიბძვი მე სომხეთისგან მაქვს მხარდაჭერა თურმე აჭარაში რო ვითხოვ მე რომ რუსი ჯარისკაცის პატივი მიგება მოხდეს ეს ყოფილა შეცდომა და თურქებს უნდა დაუჭიროთ ხარ იმიტომ რომ თურქების ხარესაც იბრძოდნენ ქართველები
Глава Россотрудничества Евгений Примаков недавно в своем посте в соцсети Telegram был возмущен тем, что журналисты Баку ТВ описали его организацию фактически как логово сепаратистов, и пригрозил журналистам судебным преследованием. Однако то, что Россотрудничество последовательно поддерживает сепаратизм и перекройку границ, это, как нам кажется, никакие не выдумки журналистов. Это факты, от которых невозможно уйти, если проанализировать политику Россотрудничества. То, что из-за деятельности таких организаций, как Россотрудничество, РФ, по сути, провалила все стратегические задачи сохранения российского влияния на постсоветском пространстве, давно очевидно. Вот уже 11 лет идет война на юго-востоке Украины. Но ведь эти территории каких-нибудь 20 лет назад находились под безусловным российским культурным влиянием, а население там в значительной мере разговаривало и разговаривает на русском языке без всяких культурных мероприятий Россотрудничества. На территории Грузии Россотрудничество не только поддерживает сепаратистские режимы в Абхазии и Цхинвальском регионе, осуществившие этнические чистки грузинского населения, но сделало ставку в самой Грузии на проверенных временем слуг армянского лобби, которые своими провокациями делают все, чтобы навредить дружественным отношениям Грузии с Азербайджаном и Турцией. Особенно обласкан Россотрудничеством такой одиозный деятель, как председатель так называемого Объединения правозащитников Грузии, адвокат, директор телекомпании «Сезони» Николоз Мжаванадзе. Николоз Мжаванадзе был в свое время одним из главных провокаторов, искусственно организовавших проблему монастыря Кишик-Чедаг. Напомним, что 95% этого монастырского комплекса находится на территории Грузии, а 5% на территории Азербайджана. Долгое время Азербайджан без всяких проблем позволял грузинским священникам и паломникам пересекать госграницу и заходить на свою территорию, пока не появились провокаторы, вроде Мжаванадзе, который начал организовывать митинги и обвинять Азербайджан в оккупации. Из-за таких, как Николоз Мжаванадзе, начались провокации на границе, причем к ним присоединилась и президент Саломе Зурабишвили, отстаивающая французские геополитические интересы, приехавшая на границу и незаконно перешедшая грузино-азербайджанскую границу. Были попытки насильственных действий в отношении азербайджанских пограничников и попытки завладеть их оружием. В итоге Николоз Мжаванадзе и стоящее за ним армянское лобби своего добились. Азербайджанская сторона вынуждена была в избежание провокаций ограничить доступ на свою территорию в районе монастыря Кишик-Чедаг с грузинской территории. То, как переживает Николоз Мжаванадзе за грузинские православные святыни, красноречиво показывает видеосюжет в его же передаче, на которую он пригласил священника грузинской православной церкви. Священник прямо заявил о необходимости решить вопрос с присвоением Арменией десятков грузинских церквей и монастырей на севере нынешней республики Армения, в исторической грузинской земле Лори. И здесь Мжаванадзе неожиданно запнулся. Против своих хозяев он выступать не посмел. При этом Николоз Мжаванадзе выступает за признание Грузии мифического геноцида армян, прекрасно понимая, что это нанесет удар по грузино-турецким отношениям. Значительная часть заявлений и акций Мжаванадзе, даже касающихся грузино-российской дружбы, также имеют подчеркнуто антитурецкий контекст. В 2023 году Николоз Мжаванадзе заявил о необходимости увековечить память о российских воинах, погибших за Аджарию в борьбе с Османской империей. Но если говорить всю историческую правду, то следует признать, что большая часть грузин-мусульман Аджарии во время войны 1877-78 года все же выступала за Османскую империю и воевала за нее. Многие из них предпочли покинуть родные места и переселиться на территорию Османской империи после того, как Аджария вошла в состав Российской империи. Логично, если увековечивать память русских солдат, сражавшихся против Османской империи, то можно увековечить память и тех, кто тогда воевал за эту империю, особенно грузин-мусульман. Во всяком случае, та же Турция увековечила память не только своих солдат, сражавшихся во время Первой мировой войны при Чанак-Кале, но и их противников. Более того, с началом Первой мировой войны в 1914 году в Аджарии вспыхнуло проосманское восстание, которое с исключительной жестокостью подавили российские войска и дашнакские каратели, разорив десятки аджарских деревень и убив десятки тысяч мирных жителей. Однако, естественно, об увековечивании памяти грузин-мусульман Аджарии, ставших жертвами дашнакского террора, Николоз Мжаванадзе даже не заикается.
Непростую историческую правду Мжаванадзе сознательно замалчивает, провокационно раздувая истерию относительно якобы турецкой экспансии в Аджарии. И этот активно работающий по методикам армянского лобби против интересов Грузии, заключающихся в дружбе и сотрудничестве с Турцией и Азербайджаном провокатор Мжаванадзе, сегодня является самым главным партнером Россотрудничества в Грузии. В декабре минувшего года Николос Мжаванадзе принял участие в церемонии награждения победителей международной премии «Честный взгляд-2024» в Москве в качестве почетного гостя. Организатором премии было как раз Россотрудничество, и Николос Мжаванадзе тогда провел встречу с его руководителем Евгением Примаковым. Сотрудничество Грузии с Россотрудничеством даст нашей стране очень много. Мне непонятно, почему Грузия должна оставаться в стороне от этих процессов. Я неоднократно говорил и повторяю, вопрос об экономическом, социальном, политическом благополучии нашей страны решается в Москве, заявил тогда Мжаванадзе. Естественно, ни словом не обмолвившись о том, что тоже Россотрудничество поддерживает сепаратизм и оккупацию грузинских территорий Абхазии и Цхинвальского региона, культивирует там грузинофобию и делает все, чтобы воспрепятствовать возвращению грузинских беженцев в родные дома, многие из которых заняты столь любимыми Николозом Мжаванадзе армянами. Თქვენ კარგად იცით, რომ საქართველოს ხელისუფლება როგორ დამოკიდებულებაშია აზერბაიჯანთან, მე ბძვიან, იმიტომ რომ ვიცავ დავით გარეჯს და ვიცავ ხერელებს, ვიცავ ქართულ ინტერესებს. იმიტომ რომ რანაირად შეიძლება ის რომ ქართველი კაცი, რომელიც დავით გარეჯს იცავს, სუში გამოძიება დაიწყოს ამ ყველაფერზე. გახსოვთ ეს გამოძიება რომ დაიწყეს და დაკითხვებიც იყო იმასთან დაკავშირებით, რომ აი ჩვენ თურმე რაღაცა პირიქით საზიანოს ვაკეთებთ ქვეყნისათვის. დავით გარეჯის ესე იგი დაცვა ყოფილა საზიანო და ეს ილიჩოვა და ის რომ არის გარეთ მელაშვილი, აი ესენი ყოფილან პატრიოტები, რომლებსაც ფეხზე უდგება ზოგიერთ და ტაქს უკრავს. დავით გარეჯის თემით მოხდა არჩევნების მოგება სხვათა შორის ქართული ოცნების მიერ. ეხლა დავით გარეჯის თემაზე რატო გადავედი? სამართლის ექსპერტმა, იურისტმა, ადვოკატმა, ბატონმა ჯორბენაძემ გააკეთა სენსაციური განცხადება ასავალ-დასავალი ჟურნალისტად დიტო ჩუბინიძესთან. მან თქვა, რომ დღევანდელმა ხელისუფლებამ საიდუმლო ხელშეკრულებით გადაცა დავით გარეჯის ის ტერიტორიები, რომლებიც კარგად მოგეხსენებათ, ბოლო პერიოდში მიითვისეს, ეს არის ჩიჭყიტურის ტერიტორია, ეს არის აღდგომის ღვთისმშობლის ტაძარი, ეს არის ასევე ის სალოცავები, რომლებიცაც დღეს აზერბაიჯანი აკონტროლებს. ეს ტერიტორიები გადაცემული არის საიდუმლო დოკუმენტით, გრიფით საიდუმლო როადევს და ამ კაცმა თქვა, რომ მე ამას დაბეჯითებით ვიძახი და თუ კი ესესი არ არის და ვინმე იტყვის, რომ მე ვცრუობ, მე სასამართლოში შევიტან მათ წინამდე სარჩელს, იმიტომ რომ მე თვითონ პირადად ვნახე ჩემი თვალით ეს დოკუმენტებიო. ასევე მან თქვა, რომ ირაკლი ღარიბაშვილს 250 მილიონი შეთავაზეს ამის სანაცვლოდ, მაგრამ მან უარი თქვა ამ ყველაფერზეო. და არაერთი ჩაკითხვა მოხდა ჟურნალისტის მხრიდან, მანამ ეს გაიმეორა დაბეჯითებით. მე ველოდი სიმართლე რო გითხრა გუშინ, რომ გამოვიდოდა ვინმე ხელისუფლებიდან იტყოდა, რომ ეს ჯორბენაძე იტყუება, არაფერი მაგდაგვარი არ მომხდარა, ეს სიცრუეა. არავითარი ამდაგვარი არ მომხდარა, არავის არაფერი არ დაუგმია. მე ვეკითხები ხელისუფლებას. საქართველოს უნდა და ქართველი ხალხი უნდა იყოს ინფორმირებული რა ხდება დავით გარეჯთან დაკავშირებით. იმიტომ რომ ამდენი ხანია ჩვენ აქ ვიმართულებით არაფერი წისვლა არ აგვაქვს და თუ კი ესე მოხდა, ეს არის უდიდესი ღალატი. არავის არ აქვს უფლება 6000 წმინდა გარეჯელის სისხლით მორწყული ტერიტორია ვინმეს გადასცეს. დავით გარეჯი არის მეორე იერუსალიმი და ის რომ დავით გარეჯის ტერიტორია ეკუთვნის საქართველოს იმ რუკებით არის დადასტურებული, რომელი რუკებიც წარმოგიდგინეს ჩვენ არჩევნების წინ და ამ არჩევნებით მოიგო ოცნება მაშინ ამ თემებით მოიგო ოცნება არჩევნები კარგად მოგეხსენებათ. სწორედ ირაკლი ღარიბაშვილი იყო, როდესაც აი მისი ხელისუფლების პერიოდში წამოიწია ეს თემა. ის გზა, რომელიც ძალიან სავალალო იყო გარეჯამდე, საგარეჯოდან მის დროს გაკეთდა და ერთ-ერთი იყო, რომელმაც ეს ხიდაშელი ჩვენ გვანახა, ვინ იყო, რომ აი ეს ამ ხიდაშელის საშუალებით მოხდა რაღაც ამ თემის წამოწევა. და ეხლა თუ ესე მოხდა, რომ
ღარიბაშვილი ამის გამო ღარიბაშვილმა უარი თქვა ამ 250 მილიონი სანაცვლოდ გარეჯი დაეთმო, მე მესმის ღარიბაშვილი ციხეში რატო ზის. იმიტომ რომ ჩვენზეც ასეთი ზეწოლა იყო, პირადად მე როდესაც ბრძოლობდი დავით გარეჯის დაცვის კომიტეტი რო შევქმენი, ჩემზე არაერთი თავდასხმა განხორციელდა, რომელშიც ჩართული იყვნენ მაშინდელი გარკვეული უწყებები და ერთი რამე მინდა ვთქვა. ქართული ხალხი იმსახურებს იმას მაინც რომ სიმართლე უთხრათ. ჯერ ერთით ეს მართალია თუ არა ის გავიგოთ და მე რა კეთდება საერთოდ იმისათვის რომ დავით გარეჯის ტერიტორიები რომლებიც დღეს ჩვენ ვერ ვაკონტროლებთ დავიბრუნოთ. საზღვრის დემარკაცია არ მოხდარა, მაგრამ მოხდა შეთანხმება გახარიასა და ალიევს შორის, რომ ბერებს, სასულიერო პირებს საშუალება ექნებოდათ იქ ლოცვისა და იქ შესვლის უფლება. ანუ ეს შეთანხმებაც არ სრულდება. და მე ჩვენ ვიცით რომ სერგო ორჯონიკიძე რატო შევიდა საქართველოს ისტორიაში მოღალატის სახელით, იმიტომ რომ მან აზერბაიჯანს საინგილო, ანუ ჰერეთი გადასცა. და ეხლა თუ ვინმე ამას ეს განახორციელა, მასაც იგივე რა თქმა უნდა ბედი ხდება წილად. იმიტომ რომ ქართველი ხალხი ვერასდროს ვერ შეეგუება ჩვენ როგორც ვერ შევეგუებით იმ დაკარგულ ადრინდელ დაკარგულ ტერიტორიებს და ის ყოველთვის ჩვენ გულებშია და ყოველთვის იმაზე ვოცნებობთ რომ დადგება დრო რომ ჩვენ ამას დავებრუნებთ, მით უმეტეს ეხლა ჩვენ იმის ფუფუნება ნამდვილად არ აგვაქვს რომ ჩვენი სიწმინდეები დავთმოთ. მე ეხლა იცით რა არის, სულ არ მიკვირს რომ ამ ინტერვიუს არც რეაქცია მოყვა, არც არაფერი, იმიტომ რომ ვის ახსოვს საქართველოში დავით გარეჯის თემა. ვინ ლაპარაკობს ამაზე? არავინ არ ლაპარაკობს. ჩვენ ვის ხალხი ვართ? ილიჩოვასა და აი ამ მელაშვილს ტაშით შეეგება მაშინდელი აი ეგრეთ წოდი პოლიტიკანები და პოლიტიკოსები. ეხლა ყველაზე დიდი სირცხვილია რომ აი ეს გარეჯის გამყიდველები გარეთ არიან და ღარიბაშვილი ციხეში ის რომელიც თურმე აგერ 250 მილიონი სანაცვლოდ ართმობდა ამ ტერიტორიებს. ეს არის რეალობა. და ყველაზე სამარცხვინოა ის ექსპერტები და ჟურნალისტები ფეხზე მაგიდაზე როდგებიან და ისე სვამენ ალიევის სადღეგრძელოს. მე პატივს ავცემ ალიევს როგორც საკუთარი ქვეყნის პატრიოტ კაცს, მაგრამ ამ კაცმა საქართველოს წაართვა გარეჯი. არც თუ ისე სახარბიელო მდგომარეობაში იმყოფება ქართველები ჰერეთში. ის ეკლესია მონასტრები დახურულია და ალბანურ ძეგლებად არის მონათრული. გეკითხებით, ეს არის მეგობრობა? რო ჩადიხარ იქა და იმითი რა ქვია, გამოტყრები იქა ბაქოში და რო იძახი რომ ჩვენ მეგობრ მაინტერესებს ეხლა მე მივმართავ აი ჟურნალისტებს და ექსპერტებს. თქვენ რო სახში შემოგივარდეთ ვიღაცა და წაგართვათ რამე მაინტერესებს მეგობარს დაუძახებთ იბას? აი ეს დავით გარეჯი თქვენ არ გტკივათ, არ გულიში არ შეგტკივათ? ამიტომ ხართ მოღალატეები თქვენ და ნაძირლები. მე ვერ გავიგე რამდენიმე ადამიანის ხვედრია რომ ამაზე ვილაპარაკოთ და თუ ვლაპარაკობთ ამაზე ჩვენ ვართ რა ქვია თურმე სომხეთის აგენტები, ჩვენ ვართ თურმე ესე იგი საქართველოს წრები და ესენი ვინც იქ იმითი რა ქვია მაგიდაზე დგება და ისე სვამს ალიევის ადგილზელოს, ესენი ყოფილან საქართველოს ესენი რა ქვია პატრიოტები. მე მაინტერესებს იმ პარტიებს მინდა მივმართო იქ რომ ყვიროდნენ გარეჯი საქართველო არის, დღეს რატო არ იღებენ ხმას? და ბოლო კიდე გავარკვიოთ ერთი ხალხო რა, თუ პარტია და პოლიტიკოსი ქვია, რა მითხო უნდა განსხვავდებოდეს შენ ასევე გადაცემის წამყვანისაგან, მეც ვლაპარაკობ, ესეც ლაპარაკობს. ბიჭო, ამ Facebook-ზე წკაპუნიცა და სტუდიაში ლაპარაკით არ ხდება საქმის მოგვარება. მაგრამ რა განსაკვირია ხალხო, თქვენც ხედავთ, ეხლა არ მინდა კიდევ იმ თემას დავუბრუნდე. ხალხს მოაქვს თავი კონსერვატორება და თავს გვესხმიან ჩვენ იმისათვის, რომ ჩვენს ესე იგი დაკნინების საფუძველზე გონიათ, რომ რამით რამეს მიიღებენ. კაცო, მეც თუ იმ მეზანს ვემსახურები, რასაც შენ ემსახურებ, პირიქით, მოდი გავაერთიანოთ ძალისხმევა იქითკენ, რომ ჩვენი სასიკეთო ნაბიჯები გადავდგათ და არა ის, რომ ვინც ამ ფლანგზეა, იმას დაარტყა და გაანადგურო. თქვენც ხო ხედავთ რაც ხდება რა და გასაკვირი არის ახლა აი დაიღალა ეს ხალხიც უკვე ამდენი ლაყაბობით, ლაპარაკით და არაფრის კეთებით და სამწუხარო ის არის რომ ამ ქვეყანას ჭირის უფალიც აღარ დარჩა საქართველოში.
ქართველები გამოდევნილია საქართველოდან. ეხლა არაბი და ინდოელი გააპროტესტებს დავით გარეჯის თემას, ან სოხუმისა და ცხინვალის დაკარგვას, ისინი გააპროტესტებენ? და ამიტომაც არის რომ გვეუნებიან ჩვენ რომ წადით გერმანიაში მუშავეთ, იქ დარჩით, წადით და გვაიძულებენ საქართველოს დავტოვოთ. და ამიტომაც არის ახალ წელს ქართველი ბავშვების მაგივრად ინდოელები და ირანელები ზეიმობენ. და პირველად საქართველოს ისტორიაში ახალი წელი კონცერტი არ ჩატარდა, იმიტომ რომ გამოჩნდებოდა რომ იქ ქართველები არ არიან. უკვე ხედავთ ტრანსპორტში დადიხართ, ქართველს ვერ ხედავთ, საზოგადოებრივ სივრცეებში დადიხართ, ქართველს ვერ ხედავთ. და ეს მე ვერ გავიგე, ეს ხელისუფლებაც უკვე ქართველი ხალხის ხელისუფლება კი არ არის, ეს არის არაბების, ირანელების, ინდოელების ხელისუფლება. და ეხლა ყველაფრის გამправებლები რო არიან კიდე, აი მაინტერესებს ერთი რაღაცა კითხვა დასვან ხელისუფლების მიმართ ერთხელ ხო შეიძლება? ბოლოს ეხა იქამდე მივიდა რომ ეს ჩათიაშვილიც გამოვიდა და თქვა ხელისუფლება სირაქლემის პოზიციაში არისო. ეხლა მე სიმართლე რო გითხრათ, აი თესეუსა და ტექნიკურ უნივერსიტეტის ატეხილი ამბავი სწორედ აი ამ დავით გარეჯის თემის გადაფარვას ემსახურება უფრო მიზნად. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა, რომელიც უზრუნველყოფს თლიანობაში სისტემის ოპტიმიზაციას და რასთავარია ეს ყველაფერი მიმართულია იქითკენ, რომ გაუმჯობესდეს განათლების ხარისხი ჩვენს ქვეყანაში. ჩვენ თქვენ ყველას გახსოვთ, რომ თავის დროზე სერიოზული პრეტენზიები გვესმოდა ჩვენ განათლების სისტემის ფუნქციონირებასთან დაკავშირებით, მათ შორის ჩვენი ოპონენტები აცხადებდნენ იმას, რომ მაგალითად ჩვენი ახალგაზრდები ხშირად მიდიოდნენ საზღვარგარეთ იმის გამო, რომ საქართველოში არ იყო უზრუნველყოფილი უმაღლესი განათლების სათანადო ხარისხი. ჩვენ დავაანონსეთ განათლების რეფორმა და უცბად გაირკვა, რომ თურმე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი ყოფილა ჰარვარდი, საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი ყოფილა კემბრიჯი და ილიას უნივერსიტეტი ყოფილა ოქსფორდი. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ეს კამპანია, რომელსაც ჩვენი ოპონენტები აწარმოებენ, არის ისევ და ისევ სიყალბეზე აგებული და ეს ყველაფერი მეტყველებს, რა თქმა უნდა, მათ სპეკულაციურ ბუნებას. რაც შეეხება კონკრეტულად ორი უნივერსიტეტის გაერთიანებას, უბრალოდ არც ერთი თქვენ შეგიძლიათ დააგვირდეთ დისკუსიას, არის მხოლოდ ზოგადი განცხადებები, არც ერთი კონკრეტული განცხადება იმასთან დაკავშირებით, თუ რა მინუსი შეიძლება ქონდეს ამ გაერთიანებას. პლუსი დადებითი ხარი არის უამრავი. შესაძლოა მე გამოვიდეს ვიღაცა და თქვას რომ არაკაცო ჩვენ ამას არ გადავწყვეტ და პირიქით ქულები ჩაიწეროს რომ აი ჩვენ ხალხის გვერდით დავდექით. თუმცა ესეც საშინელებაა რაც გაკეთა, ეგეც არ არის კიდე გადაწყვეტილი რა როგორ იქნება, მაგრამ ფაქტი ერთია რომ სიწმინდეების გაყიდვა არავის არ შერჩება და მე ველოდები ჩვენ არც პოლიტიკოსები ყავს სამწუხარო და არც პარტიები, რომლებმაც ეს ინფორმაცია უკუაგდეს არაფერი არ თქვეს ამის შესახებ. ეხლა ასავალ-დასავალმა დაასრულა სააკაშვილი და ეხლა ვინმე თუ იტყვის რომ რა დაიწერა და არ გვაინტერესებს. სწორედ ამ გაზეთმა დაასრულა იქ ეს სააკაშვილის რეჟიმი და ეს ამ გაზეთში გასულ ინფორმაციებს არ შეიძლება ესე ხელაღებით და ისე ილაპარაკო. და მით უმეტეს ეხლა როდესაც ესე თავგამოდებით ადამიანი აცხადებს ვალდებულია საზოგადოება მოისმინოს. თქვენ მარტო ნაციონალების იმაზე კი არ უნდა გააკეთოთ განცხადებები ბრალდებებზე, ასევე უნდა გააკეთოთ განცხადებები ქართულ მედიაში გავრცელებულ იმ ქართულ მედიაში, რომლებიც არ არის ნაცების. და ასავალ-დასავალი რომ ნაცების არ არის, მე მგონი იცით თქვენ. მაგრამ შეიძლება მალე გამოვაწყდოთ, იმიტომ რომ თქვენთვის ის ხალხი, ვინც რაღაცა კრიტიკულ განცხადებებს აკეთებს, თქვენ მისართ ის ხალხით ნაცების რისკში უკვე ჩაწერეთ თქვენ. შეიძლება ხვალ ჩვენც ჩამწეროთ, სხვა ჩაწეროთ, ყველა მტრად გამოვაცხადოთ და მარტო თქვენი სატელიტები აგერ იაგო ხვიჩია იყოს და კიდე რაღაცა უგვანი პოლიტიკოსები, რომლებსაც დებატებში დაისვამთ და ელაპარაკებით. ტელევიზიები დახურეთ, ქართველი ხალხი ჩაწიხლეთ, ყველა განდევნეთ, ბურთიც და მოედანიც თქვენია და ეხლა დებატებში შეიძლება ჩვენ წარმოგვიდგეს მალე ქეთი ეგიდუნაშვილი და შალვა პაპუაშვილი მაგალითად. იმასაც და იტყვიან რომ საზოგადოებისათვის აქტიური წევრია ეს ქალბატონი. სამარცხვინო ხალხი რიდან სხვავდება ეხლა ქეთი ეგიდუნაშვილისგან მაგალითად იაგო ხვიჩია. კაცი ითხოვს იმას, რა ქვია, გასაბერ ეკლესიებს და კაცი ამბობდა რომ ისაო, რა ქვია, სექტებიშიო რაღაცა პატრიარქები ყავს ჩვენიო და კაცი იძახის რომ ჩემი პატრიარქი არისო ამერიკის ელჩიო. ეხლა ესეთი სისულელე იმ ხალხსაც არ უთქვია სიმართლე რო გითხრათ რა. ხო და მე არ ვიცი ეხლა ვის სვამთ ამ დებატებში, ან ვისთან აპირებ დებატებს, ან სადებატოც რა არის, ეხლა ვერ გავიგე რა. ჯერ აი ამ ტექნიკურ უნივერსიტეტზე რო ვთქვათ, ხო?
ესე იგი გამოდის ეს ადამიანები, ზოგიერთები, რომლებმაც დისერტაცია იქ დაიცვეს და უნდა იყოს საამაყო ეხლა თითეული მისთვის სტუდენტისთვის რომ თესეუს დიპლომს აიღებს და არა ტექნიკურ უნივერსიტეტს. ესე იგი რამხელა შეურაცხყოფაა იმ ადამიანებისთვის, რომლებმაც ეს უნივერსიტეტი შექმნეს. მაგ უნივერსიტეტის კურსდამთავრებულების აშენებულია თქვენ საცოდავებო მთელი საქართველო. აი მანდ ვინც დაამთავრა, მაგათმა თავიანთი ხელებით ააშენეს მეტროები, გვირაბები, ხიდები, ნაგებობები. აი იმ ხალხმა იმას ქნა, რა ქვია და თქვენ იმ ეხა მიწაში ტრიალებს ის ხალხი თქვენ ვიზეც ლაპარაკობთ რა. გაგონილა ხალხო ამხელა საუკუნოვანი უნივერსიტეტი ესე ლაფში ამოსვალო. და ესე იგი აღარ არისო მოთხოვნილებაო. რა მოთხოვნილება იქნება საწარმო და ფაბრიკა არ შენდება და ვინ წავა ეხლა იქ იმ ფაკულტეტებზე სადაც რო დაამთავრებ ხელში გეჭირება მხოლოდ დიპლომი. ესე თქვენი ბრალია რომ არა აქვს მოთხოვნილება. და ყველაზე ცუდი ის არის რომ თქვენ სამომავლოდ არც აპირებთ საქართველოში არც საწარმოებს, არც ფაბრიკების, არც გზების, არც გვირაბების მშენებლობას ეთყობა და მხოლოდ ამ ჩინელებს დაასაქმებთ მარდა. დღეს ხო რაც რამე კეთდება გზები, ხიდები, ამას ხო ჩინელები აკეთებენ. მუშახელიდან დაწყებული თვითონ ფირმები. თქვენ გინდათ რომ საქართველოს აქციოთ მარტო იმის რა ქვია ხინკლისა და მწვადის იმას მკეთებელ იმათ ერად. თორე შედაროცილო შენ თუ მართლა კეთილდღე როგორ შეიძლება ტექნიკური ტექნოლოგიების ქვეყანაში ტექნიკური უნივერსიტეტი დახურო, ხო? და გამოდის აქ ეს ჭუათხელი ადამიანები და გვეუბნებიან რომ ისო თესეუში ხო რასაბობ ეხლა მაგარი სწავლა მიდის იქა რა. მე თვითონ ამ უნივერსიტეტის კურსდამთავრებული ვარ და ძალიან კარგად ვიცი დღეს რა პროცესებით არის, სულ ნაციონალებით რომ გამოძეწგეთ ის უნივერსიტეტი რა. იმის მაგერად ილიანუნისთვის მიგეხედათ, სადაც იქ მართლა სასწავლი რაღაცები ხდება, ეტაკეთ იმ უნივერსიტეტს, სადაც აი გარდა იმისა რომ ერთადერთი უნივერსიტეტი იყო, რომელიც არ ჩართულა იმ ანტისახელმწიფოებრივ ქმედებებში, ერთადერთი უნივერსიტეტი იყო, რომლის კედლებშიც არც რაიმე აკაცუკების სირბილი და არც რაღაც ანტისახელმწიფოებრივი არ ყოფილა და ერთადერთი უნივერსიტეტია, რომლის პროფესორი, მასწავლებლები ყოველთვის რაღაც იყვნენ სახელმწიფოებრივად მოაზროვნეები. თქვენ ხართ ის ხალხი, რომლებიც საკუთარ ერს მტრად იქცევთ. სულში აფურთხებთ და ეს იმიტომ რომ არ უნდა დარჩეს სივრცე სადაც ადამიანი ადამიანად იქცნობს. თქვენ გინათ რომ ყველა გავიდეს ამ ქვეყნიდან რომ ეს არაბებისა და ინდოელებისა და ირანელების ქვეყანა იქცეს. ის პროფესორ მასწავლებელი გეკითხებით ეხლა ხვალ იმ შეერთებით შედეგად რომ დარჩება უმუშევარი რა უნდა გააკეთოს? უნდა წავიდეს და იტალიაში ბავშვი უნდა მოუაროს, იმიტომ რომ იმ პროფესორ მასწავლებელს ეხლა სხვა საშუალება არ ექნება გარდა იმისა, რომ აი ამ საქმიანობით დაკავდეს. და მე გამოვდივართ და ვლაპარაკობთ, რომ თურმე მშვიდობა არის და ომი არ არის. რა მშვიდობაა? თუ დავით გარეთს ავთმობთ, თუ კი უნივერსიტეტებს ვაუქმებთ. რა პირით უნდა უთხრათ ეხლა კიდე გიული ალასანიაზე, რა ვიცი, რო ლაპარაკობთ, გიული ალასანიამ თუ იმის რაღაცა წაგართვა, თქვენ მთლიანად უნივერსიტეტს ეხებით. ეხლა იმასაც გამომიყვანენ გიულის დამცველად, ხო ვიცი, ეხლა მე კაცი, რომელიც სააკაშვილს ვებზოდი და ესენი ჩირგვებში იყვნენ შემძროლები. სოროსის ლეკვები იყავით და დღეს იმაზე ლაპარაკობთ, გრანტების გაცემა არ იქნებაო და რაღაცაო და აი ამაზე გაქვთ ვისაუბროთ. მე ერთი რამე მინდა გითხრათ ჩემო მეგობრებო რა. რომ დღეს საქართველოს არის ფაქტობრივად მკვდარი ლაზარეს მდგომარეობაში. როგორც ლაზარე აღადგინა უფალმა, აი უფლის იმედად გადავრჩით ჩვენ. ქართველი და საქართველოს მკვდარია. დავით გარეჯზე რო ხმას არ ამოიღებს ერი. ცხინვალზე და სოხუმზე რო ხმას არ ამოიღებს. მე გეკითხები თქვენ რა ერიზეა საუბარი. საქართველოში დღეს ძაღლები უფრო მომრავლდნენ ვიდრე ქართველები. პოპულაცია ხდება ძაღლებისა და კატებისა. ოჯახები იქნება და ოჯახები ძაღლებს იყოლიებენ და კატებს და არა შვილებს. და ამას ხელისუფლება აწყობს, კაცო. 9 მილიონი იხარჯებაო ბათუმთანო რაღაცა ძაღლსაშენი კეთდება სასწაული და იქო საცხოვრისები ექნებათ, რომ ძაღლები კი არა, ხალხს აუშენეთ, საცხოვრისები, მთელი საქართველო რო გაქცეული არის იმისთვის, რომ 2 კაპიკი შოოს და რაღაცა ბინა იყიდოს. არ ვიცი, მეგობრებო, ძალიან თულ დღეში ვართ. და მე ერთ რამეს გეტყვით, რომ თუ კი ჩვენ
აი ესე გავაგზავნეთ. ნუ გონია რომ საქართველოს კლავ იარსებებს. ამიტომაც დახურეს ჩვენი ტელევიზია, ამიტომაც გააქციეს საქართველოსთან ხალხი, ამიტომაც მებძვიან მე, ამიტომაც წიხლავენ თითოეულ ქართველს, რომ საქართველოში ქართველი არ უნდა იყოს. საქართველოში უნდა იყოს მხოლოდ უცხო ტომელი. ეს არის დაწერილი სცენარი, რომელიც შეგვისრულეს ჩვენ და მე ერთ რამეს გეტყვით, რომ აი მეცინება იმ ხალხის რაღაცა აი პათოსზე, რომლებიც გამოდიან და ისა რა ქვია ცუდი ცხოვრება ხო ხედავთ, რომ აგერ რამდენი რესტორანი მუშაობს, რამდენი მანქანა დადის, ვისი მანქანები დადის, მერე ვისი ერთი მუჭა გაქსუებული მოღალატეების. ჯერ კაცი სოციალურ ქსელში როგორ უნდა აქვეყნებდეს იმ სურათებსა და იმ ვიდეოებს, როგორ არის გამომწყვრალი და როგორ დადის თავკაცალ ცოლშვილთან, როდესაც ქართველი კაცი მშიერი კვდება. ნამუსი და სინდისი როგორ გაძლევთ იმის საშუალებას იპოზიოროთ კამერების წინ თქვენი მდიდრული ცხოვრებით, როდესაც საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილი გაჭირვებაში არის. და ამისი სტატისტიკური მონაცემები ხო არსებობს აგერა რა. გავიდა საქართველოს ქართველები და ახალ წელს ქართველი ბავშვები კი არ აღნიშნავდნენ იმას ნაძვისხესთან დადგომას ახალ წელს ირანელები, ინდოელები და პაკისტანელები. სოციალურ ქსელებში კი არა და საზოგადოებრივ ადგილებში რო დადიხართ უცხოელებია საზოგადოებრივ ადგილებში ისინი არიან ქუჩაში გაივლი ისინი არიან აღარ არის საქართველოს ქართველების უკვე მეგობრებო ეს ქვეყანა უკვე ჩვენ დიდი ხანია აღარ გვეკუთვნის და ამიტომაც არის რომ აი ყველა რაღაცა გადაწყვეტილებას რომელიც ხელისუფლება იღებს რა თქმა უნდა ისინი ყველაფერს გაიტანენ წინააღმდეგობა არ ექნებათ იმიტომ რომ ქართველი ხალხი აღარ არის ქვეყანაში ვინ უნდა გააპროტესტო შარვალ ჩახტილმა იაგო ხვიჩიამ და იმან გიჩმა ზურა ჯაფარიძემ ვინ გაგიპროტესტებს ამას ან დანიშნულმა ვითომ პატრიოტებმა რომლებსაც ლაპარაკის მეტი არ შეფეუძლიათ არაფერი და რომლებიც თავს ესხმიან იმ ადამიანებს, ვინც კი რაღაცა სიტყვას იტყვის. ბიჭო, კაცი გამოდის ამბობს, მე კონსერვატორი ვარ და მე მესხმის თავს, რომელიც მეც იგივეს ვლაპარაკობს. მეც იგივე აზზე ვარ და მესხმის თავს, იმიტომ რომ ესე იგი გონია რომ მოიცილებს კონკურენტს, ამას ჩაძირავს და მე იმას რო უყურებს, ის ხალხი მეც მიყურებსო რა. ვითომ ესე იგი აი არ ვიცი, აი რა დონეზე ვარ ქვეყანა მისული რომ ვიღუპები და მაინც ქართველი ქართველსა ჯიჯღნის რა. ბიჭო, არ ვიცი, აი მე არ ვიცი, აი რა დონეზე მიგვიყვანეს უკვე რომ აი ხელის ცეცებითაც უკვე ერთმანეთის ნახვა უკვე აღარ შეგვიძლიათ რომ აღარცა ვართ უკვე ბევრნი და მაინც რაც ვართ ისინიც აი ესე გამალებით და გაშმაგებით ვებძვით ერთმანეთს მე არავის არ ვებძი სიმართლე გითხრა მაგრამ მე კი მებძვიან ხედავთ აგერ თქვენ არ ვიცი კაცი წამოვედი მოსკოვში იძულები და აქაც არ მასვენებენ ვიფიქრე აქ მაინც ცოტას რაღაცა არა ვიღაცას უნდა რომ მოსკოვში იყოს ვითომ სახელი კონდეს მე ვარ единственный грузин который делает грузинское дело აი სანთელი ერთი უფრო მეტად ანათებს მეგობრებო ოთახს თუ რამდენიმე სანთელი რო იქნება ვიღაცას უნდა რომ ჩააქროს ყველა და თვითონაც არის ის რომ ისი ჩაქრება მე სხვებს თუ ჩააქრობს იმიტომ რომ ისე ვერ ინათებს როგორც საჭირო არის და ერთი რამეა რომ თელი ჩემი ცხოვრება მიუძღვენი იმას რომ აი 15 წელი თქვენ მართლა პატარა საქმე ხო არ გქონთ 15 წელია მე თქვენ გეუბნებით გელაპარაკებით მედია სივრციდან და ამის გამო მე რამე პრივილეგია მივიღე რამე ქონება შევიძინე რამე ბოდიში და რაღაცა მე მერგო წილად რამე დეპუტატობა პარლამენტარობა რამე მივიღე არ მიმიღია და არც მქონდა ამის სურვილი, მაგრამ ის მაინც არ დამიმსახურე რომ რაღაცა ვიღაცამ ესეთი რაღაცა საშინელებები და რაღაცა გარკვეული თავდასხმები არ განახორციელოს, კაცო. მაგრამ არ ვიცი, ჩვენი ხვედრი ეს ყოფილა ქართველების რომ აი ამ ყველაფერს უნდა მოვსწრებოდით ჩვენ. ეს არის ქართველების მტრების შედგენილი სცენარი, რომელიც სრულდება საქართველოში. ჩვენ არაერთხელ გაგვიგონია დავით ოღლუს განცხადებები და ერდოღანის რომ საქართველოში ჩვენ უნდა გავატაროთ მშვიდობიანი პოლიტიკა ექსპანსიისათვის და
ასევე სხვა ჩვენი მტრების პოლიტიკაც ეს არის ომის გარეშე განადგურება ხდება ქართველი ხალხისა. ომის გარეშე გარბის საქართველოსთან ადრე თუკი საქართველოსთან ქართველი გარბოდა, იმიტომ რომ მტერი შემოესეოდა და იძულებული იყო დაეთმო ტერიტორია, დღეს ომის გარეშე გარბის საქართველო. ადრე თუ ომით ხდებოდა ის რომ ქართველი შიმშილობდა, დღეს აი ამ ეპოქაში ქართველი კაცი შიმშილობს. ადრე თუკი ჩვენ ბრძოლით ვთმობდით თუ ტერიტორიებს, დღეს ომის გარეშე უთმობთ ტერიტორიებს ჩვენ მტრებს. და სიწმინდეებსაც მათ ულოცავ და ყველაზე სასწაული ის არის რომ ვინც გართმევს ამ ტერიტორიებს, ვინც შენ სიწმინდეებს ეხება, იმას ეძახი მეგობრებს. არც ერთ ქართველ მეფეს არ უთქვია იმ მოწინააღმდეგეზე ჩემი მეგობარი და სტრატეგიული პარტნიორია, ვინც რამე ჩვენ დაგვიშავა და ტერიტორიები წაგვართვა. ეს არის დღეს შექმნილი რეალობა, რომელსაც თქვენ ხო ხედავთ და ეს ფრაზა რომ საქართველოში მშვიდობა, ესეთი მშვიდობა თქვენ გქონდეთ თქვენ ოჯახებში რო წაგართვათ ვიღაცამ რაღაცეები, მაინტერესებს იტყვით ესეთი მშვიდობა არის, რომ მოვიდეს ვიღაცა და თქვენ წაგართვათ რაღაცა, იტყვით რომ მშვიდობა, ესეთი მშვიდობა არავის არ ჭირდება. და მე გაკვირვებული ვარ იმითი, რომ მართლაც როგორც ბევრ რეგიონში დამტირებელი აღარ აყავს მიცვალებულს, ისევე საქართველოს აღარ აყავს დამტირებელი. დავითგარეჯს გართმევდნენ, უნივერსიტეტებს გიხურავდნენ, უცხოტომელებს გისახლებდნენ და ამაზე პროტესტი არ ქონდეს, ეს იმას ნიშნავს, რომ ამ ქვეყანას უკვე ჭირისუფალიც აღარ აყავს. ერთადერთი ამ ქვეყნის მე აი რეალობა არ მინდა ისეთი თლად ის იყოს რომ კატასტროფული, მაგრამ რეალობა ის არის, რომ როგორც ლაზარე აღადგინა უფალმა, ისე უფალი თუ აღადგენს ამ ქვეყანას, თორე არ ვიცი, ხედავთ რომ კატასტროფული სიტუაცია, მაგრამ მე მაინც ერთ რამეს გეტყვით, რომ ჩვენ მაინც ბოლომდე უნდა ვიბრძოლოთ იმისათვის, რომ ჩვენი ტერიტორიები არ დავთმოთ. ჩვენ ღმერთი არ გვაპატიებს 6000 გარეჯელი ბერი არ გვაპატიებს იმას, რომ დავითგარეჯის ტერიტორიის ნაწილი აზერბაიჯანს გადავცეთ, იმ აზერბაიჯანს, რომელსაც ისედაც ბევრი ტერიტორიები აქვს ჩვენი წაღებული. მე ველოდები საქართველოს ხელისუფლებისგან, რომ მოვისმენთ ჩვენ აი ამ ინფორმაციაზე პასუხს, რომელიც გავრცელდა ასავალ-დასავალში და გაგვცენ პასუხი. ჯერ ერთი გაგვცენ რა ეს მართალია თუ არა და მე გაგვცენ პასუხი რა საკეთებენ იმისათვის, რომ ეს პრობლემა გადაიჭრას. კარგად ბრძანდებოდეთ, შეხვდებით მომავალ სამშაბათს ერთმანეთს შემომეგობრებო და იმედია რომ პოზიტიური ხდება ჩვენი გადაცემა.